ზუგდიდში გარემოვაჭრეებმა დღეს დილით ბაზრის წინგზა გადაკეტეს. მოგვიანებით მათ გზის გადაკეტვა იუსტიციის სახლთან სადეს. თუმცა პოლიციამ მათ მოუწოდა, რომ გაეთავისუფლებინათ სავალი ნაწილი. მოლაპარაკებას მოვაჭრეებსა და გამგეობა შორის ამომრჩეველთა ლიგის წარმომადგენელი კახა მიქაია აწარმოებდა, რომელმაც ასევე მოუწოდა გარემოვაჭრეებს არ გადაეკეტათ გზის სავალი ნაწილი და პროტესტი ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან გამოეხატათ. გარემოვაჭრეების განცხადებით პოლიციამ მათ დღეს ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე გარევაჭრობის საშუალება არ მისცა. ისინი იმ დაპირების შესრულებას მოითხოვენ, რომლის თანახმადაც მათ გარევაჭრობა 1 იანვრამდე უნდა გაეგრძელებინათ. პურის შოვნის გულისთვის ვდგევართ, თორე ამით ჩვენ ფუფუნებას კი ვერ მივაღწევ. რა იქნებოდა, კაცო, 1 იანვრამდე იყო შეთანხმებული, 1 იანვრამდე დრო მოეცა. მე შევიდოდით, კი ბატონო, ჩვენც კი გვინდა ნორმალურად რომ იმუშაოთ. ახალ წლამდე იყოსო, ვაჭრობა გარე დათმული იყო. ჩვენ ველოდებოდით იმას, ახალი წელი რო დამთავრდებოდა, ჩვენი დავდგებოდი და შევიდოდით შეგნით. ეს იყო ჩვენი გადაწყვეტილება. ამ გადაწყვეტილებას პატივი არც უფროსობამ არც ბაზრის დირექციამ ვაღწიეთ იმას 1 იანვრამდე რომ ვიქნებოდი ჩვენს ადგილზე და მე გამოგვინახავდნენ რამე ადგილს და დავიდებოდი იქ. და თქვენი მოთხოვნა რა არის? რა არის და ვიბრძოლეთ ბოლომდე სანამ არ დაგვაკმაყოფილებენ. დღესვე აქციის მონაწილეებმა სამხარეო ადმინისტრაციასთან გადაინაცვლეს და 15 წუთით საავტომობილო გზა გადაკეტეს. ზუგდიდელი გარემოვაჭრეები, რომელთაც ქალაქის შემოსასვლელი ჰქონდა ჩაკეტილი, 9 საათში დაიშალნენ. რადგანაც ამომრჩეველთა ლიგის წარმომადგენლის კახა მიქაიას განცხადებით, მან საპროტესტო აქციის მონაწილეთა მოთხოვნები ადგილობრივ ხელისუფლებას გააცნო, რის შემდეგაც მიღწეულ იქნა შეთანხმება, რომ გარევაჭრობა ზუგდიდში 1 იანვრამდე დაიშვება. გამგეობიდან დამირეკეს, რომ შეთანხმება აღსდგა 1-მდე ეს ადამიანები ივაჭრებენ გარეთ, სადაც ვაჭრობდნენ, ხოლო პირველის შემდეგ გამგეობა და ადმინისტრაცია იღებს ვალდებულებას, რომ ამათ მოუწყობენ შიგნით სავაჭრო ადგილებს და რაც თავარია, არ მოხდება გარე და შიდა მოვაჭრეებს შორის დაპირისპირება. შეთანხმებას გარემოვაჭრეები ტაშით შეხვდნენ და საავტომობილო გზა მალევე გაათავისუფლეს.